გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლე და დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშს Steal a Brainrot Roblox-ში. ხო, მე უკვე აი Roblox-ში ვარ და აი მაგ თამაშში უნდა შევიდეთ. კარგი, მოდი შევიდეთ და დავიწყოთ. მეგობრებო, დღეს მინდა შევეცადო რომ რამე ბრეინროტი მოვიპარო. ხო. ნუ, შედი უკვე რა. აი მე უკვე მაგალითად შეხედეთ რანაირი ბრეინროტები მყავს. მაქამდეც მე თამაში შეხედე, აი ეგეთი სვინინა ბომბარდინრო მყავს და აი ეგეთი რაღაცები, მაგარი ვიღაცაები. ხო, თქვენ ტყვით რომ ეს ბრეინროტები არც ისეთი მაგარია და ხო, დაგეთანხმებით. მე ჯერ არ ვყიდულობ ეგეთ, ნუ ისეთ კარგ ბრეინროტებს რა, ცოტა მერე ვიყიდი. მაგრამ მე მაგ თამაშის თამაში მარტო დღეს დავიწყე და ეს უკვე კარგი ბევრი ბრეინროტი მაქვს. ეს პირველივეზე კარგია. Noobini Pizzanini. ნუ ხო. მე ხლა აქ ადგილი აღარა მაქვს და მე კიდევ არ ვიცი მეორე სართული როგორ გავაკეთო აქა და მაგიტომაც რაღაცა ბრეინროტები უნდა ის გავყიდო რომ მათ სხვა ადგილებიც მქონდეს, კარგ მაგარ ბრეინროტებზე და თუ თქვენ იცით მეორე სართული როგორ გააკეთოთ, კომენტარებში დაწერეთ, ძალიან გთხოვთ. მე კიდევ აქ ლირილი ლარები მყავდა, მაგრამ ის წავშალე, რად მინდა ეს ეს არ არის კარგი ბრეინროტები ესეთი. ო, ეს რა არის? კიდევ მე მყავდა რაღაცა ნუბინი პიცანინები. მყავდა ჩიშო, ვინ შემოვიდა აქა? მე ვერ გავიგე. წადი აბა ეხლავე, რა შემოხვედი აქა შენ? ხო, მოვკალი. ფუხ მეგობრებო, ხო და რაღაცა ნუბინი პიცანინები მყავდა ჩვეულებრივი ისა ოქროსი და ალმასი, მაგრამ მერე წავშალე, ეს საერთოდ ცუდი ბრეინროტი, საშინელი უბრალოდ რა. მე ეხლა ვფიქრობ, რა ბრეინროტი წავშალო? Chimpanzini რა შეიძლება? ალბათ წავშლი დაიმონდის იმ ჩიტს, იმ დაიმონდ ფრული ფლურას. ოღონდ ჯერ მაგას დავკეტავ. კარგი, მოდი მაგას წავშლი მე, რომ რაღაცა სხვა რაღაცისთვის მქონდეს ადგილი. და რა შეიძლება ვიყიდო ეგეთი მაგარი? აი მართლა მაგარს ვამბობ. მე ტუნგ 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 სახური მინდოდა უკვე დიდი ხანი. ნუ რა შეიძლება? კარგი მეგობრებო, მე კიდევ ვნახავ რეები მოვა და თუ მომეწონება რამე ვიყიდი. აი ეგრე ვიზამ. მე ძალიან მინდა ტუნგ ტუნგ სახური. ძალიან მომწონს ეს მემი. მე მეჩვენება თუ იქ ბრ ბრ პატაპიმი მოდის. და ისა ნახვა მინდა აბა. არა მომეჩვენა. სამაგიოროდ რაღაცა სხვა ბრეინროტი მოდის. მოდი აბა ის ვიყიდო რა არის. მე ვიყიდე ეს ბრეინროტი, აი ხლა ჩემთან მოდის. აბა ვნახოთ რანაირად. ისე რა სწრაფად ადის? მეგობრებო, ეს ძალიან კარგი ბრეინროტია, სწრაფად ადის. ეხლა მოდი მე ფულს ავიღებ აქედან და ო, ტუნგ ტუნგ სახური. რაღაცა უნდა ავიღო აქედან, ნუ რაღაცა.. დამიცადე, ნუ რა შეიძლება და იცი მაგას ავიღებ. ოი წრაფად წრაფად გავყიდი მაგას სწრაფად და ეს სანამ ეს ტუნკ ტუნკ სახური არ წავიდა სწრაფად ვიყიდი. Tung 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 sahur. ფუფ. ფუ მეგობრებო, ეხლა მე მყავს ტუნკ ტუნკ სახური, უჰუ, რა მაგარია. მაგრამ ეს კარგი ბრეინროტები არ არის. კარგ ბრეინროტებამდე კიდევ დიდი ხანი მაქვს. მოდი ფული ავიღოთ. ხო და აი დღეს მინდა ერთი ბრეინროტი მაინც მოვიპარო. ჩემი ეს ბაზა მალე გაიღება და მაგიტომ ვიდგები აქ და დაველოდები სანამ გაიღება, რომ მერე ვეცრა დავკეტო და არავინ არ მოახერხოს ჩემი ბრეინროტების მოპარვა, გაიგეთ თქვენ? <laughs> კარგი, მე მაგას დავკეტავ და ეხლა წავალ. ბურბალონიური ლოლი. რა მაგარია. კიდევ აქ ეგეთია. ბრ ბრ ბრი ბრი დიკუს ბომბიკუს. ხო, ვიცი ეგეთი ბრეინროტი. აბა ფასებს დავაკვირდეთ და რაც შეიძლება, ნუ ყველაზე იაფია ის წავშალოთ. მგონი ეს არის ყველაზე იაფი და მაგიტომ მე მაგას გავყიდი და რამეს ვიყიდი. ე ვერ გავიგე. ვიღაცა მოთამაშებს მგონი ჩემი ბრეინროტის მოპარვა უნდა და ჰა. და მეგობრებო, როგორც ვიცი, თუ რობუქსები გაქვს, ვერ მოასწარი ხო? ის შეგიძლია სხვისი ბაზა გახსნა და იმედია ვინც პარავს იმდენი რობუქსი არ ეკდება რომ მომპაროს. ნუ რა შეიძლება? ნორმალური? აი მე ძალიან მეუცნაურობა ეგ ბევრ რა უცნაური ბრეინროტია და მოდი მაგას ვიყიდი და ვნახოთ ეს რანაირია. ნუ ეს ფულს ნორმალურად აკეთებს, ვერ იტყვი რომ ცუდად. ხო. აი მეგობრებო, აი გაჩვენებთ ეხლა რანაირი ბრეინროტები მაქვს და აი უყურეთ, აი ეგეთი ბრეინროტები. ეს ზოგი იტყვის საშინელი ბრეინროტებია უბრალოდ და ხო, ეს საშინელი ბრეინროტებია. კარგი, მე ახლა ფულს ავიღებ, აი ეგრე. და ვნახავ აბა. ო, პრ პრ პატაპიმი. თუმცა ეს რაღაცა ძვირიღებს. ოპა, ნა ეს რა არის ისე არ ვიცი. რინა რაღაცა ძვირი ღირს ეს ბრეინროტი და მაგიტომ 100% ჯერ არ ვიყიდი. Boneca Ambalabu. ეხლა მგონი ჩემი ბაზა გაიხსნება. ბიტა, აი ეს ბიტა ხელში მეჭირება, ჯობია ყოველი შემთხვევისთვის, აჰა. всё, დავკეტო სწრაფად. ფუფ. ვიღაც ეს კარგი, ისედაც არ მაქვს იმდენი ადგილი. მეგობრებო, მე ეხლა მინდა რაღაცა, ანუ ცუდი ბრეინროტი მოვაშორო აქედან, რომ რაღაცა სხვა ავიღო, ნორმალური. და მე მოვაშორებ აი მაგას. და რამე ნორმალურს ავიღებ. ოი. Strawberry მე დაველოდები სანამ ჩემი ბაზა გაიხსნება, რომ მერე უეცრად დავკეტო. სწრაფად, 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 სწრაფად! სწრაფად! ფუფ, მოვასწარე. რატომ გააკეთე? ო, აი მაგას ვიყიდი. Pipi. ეხლა ჩემია ეგ. ე? რას აკეთებს ეს მოთამაშე? მე არ მაქვს ეგეთი კარგი ბრეინროტები, მე მომპარო, შენ გაიგე? არ მაქვს მე ეგეთი კარგი რაღაცეები. მგონი გამეცალა. არა, არ გამეცალა. რა უნდა ჩემგან მაგას? ეგ სწრაფად უნდა დავკეტო. ფუ, მოვასწარი. მე რა უნდა ჩემგან მაგსულებს? Nubini Pizzanini. მე კინაღამ მის ბაზაში არ შევედი და კინაღამ იქ არ ჩავიგდე. ნუ წადი რა. არანორმალური. ეს ვიღაცა რა სტრიალებს ჩემთან. კარგი, წავიდა. ფუფ, მეგობრებო. აი ეგეთი ლამაზი ბრეინროტები მყავს. და სწრაფად უნდა ჩავკეტო. ფუფ. და მე მინდა ეხლა რამე ბრეინროტი ავიღო, რაც ყველაზე იაფიანია. და რა არის აქ ყველაზე იაფიანი, მინდა ვნახო. აი მაგას მე ეხლა არ გავყიდი, იმიტომ რომ ახლახან ის ვიყიდე და მე ჯობია, ანუ გავყიდი აი მაგას. ვსო, ნახვამდის მეგობარო და რამე ნორმალურს ვიყიდი. არა, ძალიან ნუ რას აკეთებს ეს ვიღაცა? ჯანდაბა, ეხლა უკვე მალე ჯანდაბა, წაკ სწრაფად. რას გადამეკიდა ეს ვიღაცა? ფუ, ვერ მოვასწარი. კიდევ კაი. არა, ძალიან ძვირი ეს რამე სხვა უნდა ვიყიდო. რა შეიძლება? ეგ რამე ნორმალური გამოვიდეს? ჯანდაბა, რაც სულ სისულელეები გამოდის. Nubini Pizzanini. ეს ყველაფერი მე უკვე და ეხლა რას მირჩის ეს ო, ვიღაც ეს გაღია ბაზა, так სწრაფად, სწრაფად. Steal. Berry berry bicus bicus bombicus. ფუ, სწრაფად. მეგობრებო, ჩვენ მოვიპარეთ ბრეინროტი. თქვენ უბრალოდ შეხედეთ ჩვენ რა მოვიპარეთ. ნუ მაგარია მეგობრებო. კარგი მეგობრებო, მე ეხლა მაგ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგვივიწყდეთ ლაიკები დასმა და ჩემი არხის ხელმოწერა. ყველას ნახვამდის.